არასდროს არაფერი არ მქონდა გაკეთებული, ან ეწუდი ან რაღაც არასდროს ცხოვრებაში ვიყავი მორწყვი ბავშვი. პირველი აი ესე რომ აბა შვილო ეს გააკეთე, გავაკეთე თეატრალურის გამოცდაზე. მესამე ტურზე რომ მივედი უკვე, არაფერი არ მინდაო, არც ცეკვა არ მინდაო, არც ისა ვიღაცები ადგენენ რომ არა ბატონო გიზო იცეკვოს მაინც. არა იცეკვოს. მაინც სასულში რაღაც დაიწყო. და მეუბნება ეგეთ იმას, რომ ეგრევე გააკეთე ეწუდი. ეხლაო წარმოიდგინეო, რო ხარო დათვიო და მიდიხარ რომ გოგო დათუნია სანახავად. რომ მიხვალო, ნახავ რომ ეს გოგო დათუნიაო, სხვა ბიჭ დათუნიასთან ერთად გაიპარაო. რას იზავ? ვაიმე მეთქი. რა დათვი მეთქი, ვინ დათვი? და მეთქი ვიეჭვიანებ და რაღაც ჩემ ცხოველური ძალით შევებრძოლები მეთქი მიყურებს. კაი, მიდი. გაკ ორი წუთი რა შირმის უკან უნდა შეხვიდე, რაღაცაზე დაფიქრდე ვითომ და მართლა ერთ წუთში უნდა მოიფიქრო და აი შევდივარ და თავში ყველაფერი მიტრიალებს და იქიდან მეძახის. ჭოღო. ეს ყველაფერი ხორუმის ეგ მანახა აი მაგას როგორ აკეთებ და ყველაფერი.